საუბრობთ მეგობრებო, მე ლუკა გამერი ვარ და დღეს ჩვენ ვითამაშებთ PUBG-ს მეგობრებთან ერთად. სნაიპერების ტურს ვთამაშობთ ხოლმე. გადაჩვიცი. Tarda გავიწყდეთ, გამოიწვიეთ ჩემი არხი და დალაიქეთ. Like to me. ყველა ფიქი არ ამარხე. ქათი ბიჭო. ჩემდა ბაბა. Marked a location. Help! I got you, I saw the Sadari. What happened? She's rolling hard. Got you, Sadish, from the I've hit her. Oh, look, she's at hard. Მეგობრებო, ბოლოს დაწერეთ თუ როგორ მოგეწონათ ვიდეო. აბა. აი, აი, კაცები. ბიჭო, კაცები არიან თუ რამე და. Watch out. თქვენ სათან ბიჭო. ჩასანასა. აუ. მე სეიზანაში ვარ. კაცი ნახე ბიჭო. 300 მეტრში ხარ ჩვენ. რა შოს არ ვარ. მოდი მე ეს. კაცი. Form up on me. ერთი კილი მაქვს. აბადია. ო. აღარ ვარა. მიჩვენა. ექვსი სამაგებული. სამაგებული. ნახე. გველი. დამატეს ბიჭო. აა ლუკა. ქართულმა და გულა. კაი მოდი რა გიხოჭები. აი თუნახე მო. მოდი, მოდი. ჩვენ 300 მეტრში ხარ ჩვენ. მოდი, მოდი, აი აქეთ არიან, მაგრამ დაიკიდე შორს არიან ძალიან. აგერა არ მიჭი, აუ 300 მეტრში. აი აქეთ წამო. მოდი, მალე თორე მომკლავ. აი ჩემთან მოდის ერთი. გადაგაჩა. ორი მოვიდა, ორივე მოვიდა. ჩემთან მოვიდნენ. მოვიდნენ, ემკლავენ.
Enemies ahead. Watch out. Oi, მე წინ შემხვდა. Oi, მე ბიჭო, არ დამალდოს, აი, მოდი მალე. დამალდებს ახლა ბიჭო, აკეთა. ბიჭო, მე გავუჩა, მოსულიყავი. ლუთავე. მოკლეთ, მეგობრებო, უყუროთ ლუკას და დავასრულებთ ვიდეოს. კაცი, ბიჭო. დავნოკე. არა. კი. შედი შეგნ, შეგნ შეგნ. მეორე ნომერი დანოკეს. ვინა ატო? გაურაში, გაურაში. ამ ხესთან მიდიდა ერთიდან კარგად ნახავ. Watch out. Sırada. Ayı sırada. Demek var ya madem. Her ta kudiyi al. Ne olur ne bilsen ben o kanı. Tamam, o iyi de. Kimet sırada. Ахет хештан нацисвия. Ахет. Фересу титану кез бичу. Мидит, а мидит. Сидан сужурна. Фересу. Кайс мива. Иги дамоқ. Ну, сейчас я рай снайпер я иду. Да ну, писал. Да там они бичо, а я рай, ну, кай. Снайпер я иду, да это я хвал. Чем ты это шесть? Аги? А я кико. Ахет хэстан цади земот хэстан. Ай свис дэ цади. Ну, гитац, блядь. Оди ты. Гитац, блядь. სამიანი. აუ და ნოტა. სორი ფესტი მოკლეს. აუ. ოიდან. არა ბიჭო, არიან. ეხლა შენ და გადა. გათამაშობენ თო. აი, ფორმაპონბი. აი, ერთი აგერ ერთი. და მიდი ეხლა შენ. სნაიპერი დაუჯინე რა. Enemies ahead. Ouch. Plus no coin. So, so. Lima loser. Aga kwemu ta. Aga, aga. Ori katsi. Sheni msakhlidan arba aga jinon. Ukinda nasi so. Aga jia. Set ukan. Ukan. Sakhshi. ჯო უკანა სახლიდან ადგესუნია. აი მან, აი მან დარი. მეი აკეთე პანჯარასთან ზემოთ აგერ. არ არის. იქ იყო ბიჭო იალა ბიჭო.
უკანი ინსახიდან გესროდა. და აღი მიშორო. ფეოსე გადახდი ბიჭო. თორე და გადახდი. Enemies ahead. Semat kor shatse ikhnebia, mara imalebi. Na. I got supplies. Winner is Gagat. Form up on me. Oh, it's your turn. Sure, sir. Gaul is the mock up. Are you here? Mock up. No, it's totally. It's totally a smithy or gags. Mock up soon. Kokore randin mokleba zonash. Chep. Eset. Ne khti adgilze gavedis mokleba. Teisatvis mesiqa gemshidobebit nakhundis.